ერთხელ მოგესალმებით. Უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. Სპეციალური პორტალი, რომელზეც COVID ვაქცინით აცრილი მოქალაქების ბაზა იტვირთება, დღეს ამოქმედდება. Შრომის ინსპექციის სამსახურის უფროსის ინფორმაციით, დღეს გაიმართება ბიზნესის წარმომადგენლებთან შეხვედრა, სადაც დეტალურად იქნება განხილული შემუშავებული აპლიკაციის დანერგვის მეთოდები. Პორტალი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს საშუალებას მისცემს ადამიანის სტატუსი განსაზღვრონ და მხოლოდ ამის შემდეგ დაუშვან ის კონკრეტული Și în tot sănătatea mea, și mă șoie bolii, special aplicația romel business sector s-a adus să șoie pas. Identificare bagan horțiel des, im vizitorii s-a romelit, am atât im dat să bolie pas și a horțiel eps vizit. Sau de dăm mizne, ce an trei suiți reptu pe business tan șef pedras, pe urmă șef pedra gai marte ba. Restaurator ta asociația asta s-a dat de tal lot gan mihilaut. Și mă șoie bolii aplicații, tanir guis metodeps. Axan ești naviaram, pe urmă tabzi aplicația ikniba s-a recomandatio hasiatis. Ațrili მოქალაქეებისთვის ლატარიის პირველი გათამაშება დღეს 12 საათზე გაიმართება. Გათამაშების საპრიზო ფონდი 3 მილიონამდე ლარია. Ვაქცინაციის წამახალისებელი ლატარიით ფულადი ჯილდო ყოველდღიურად გათამაშდება. Მოგებულებს კი პრიზის შესახებ ტელეფონზე შეტყობინება მიუვათ. Ყოველდღიურად გათამაშდება 100-დან 500 ლარამდე ჯილდო, ყოველ კვირეულად 1000, 1500 და 5000, ხოლო წლის ბოლოს 100,000 ლარი. Გამარჯვებულებს პროგრამა ავტომატურად ერთიანი ბაზიდან შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოავლენს. Ყოველდღიურ გათამაშებაში გამარჯვებულს მოგების შანსი ყოველ კვირეულ გათამაშებაში ექნება, მას წლის ბოლოს მთავარი ჯილდოს მოგების შესაძლებლობაც აქვს. Გათამაშებაში მონაწილეობას ავტომატურად მიიღებენ საქართველოს ის მოქალაქეები, რომლებიც ერთი დოზით მაინც არიან აცრილი ან მომავალში აიცრებიან. Დასჭირდება თუ არა საქართველოს ვაქცინის დამატებითი ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზების გამოყენება. Ჯანდაცვის სპეციალისტების განცხადებით, მესამე დოზით აცრის საკითხი ჯერ არ განიხილება. Ივანე ჩხაიძის განმარტებით, ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის უახლეს რეგულაციაზე დაყრდნობით, მეორე დოზის გაკეთების შემდეგ მესამე დაცრა დაახლოებით 8 თვის შემდეგ არის რეკომენდებული. Იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელის განცხადებით, საქართველოში სხვადასხვა კრიტერიუმის გათვალისწინებით მესამე დოზის დამატებით განხილვა სავარაუდოდ მომავალ წელს დაიწყება. Ყველა გართულითა და ნებისმიერი ვაქცინის გაკეთების შემთხვევაში ბუსტერ დოზა ძალიან ადრეა. Გარდა ამისა, აღნიშნავ, რომ ბუსტერის შესახებ ინფორმაცია ძირითადად ფაიზერის ვაქცინას ეხება, ასტრაზენეკა საერთოდ არ განიხილავს ბუსტერის აუცილებლობას. Ასევე ჯერჯერობით ჩვენ არა გვაქვს რეკომენდაცია სინოფარმისა და სინოვაკისაგან, მათი წარმოებლებისაგან, ბუსტერი აუცილებელია. Boosterze ძირითადად საუბრობს Pfizer-ი, ისიც აღნიშნა 8 თვიანი პერიოდის შემდეგ. Ასე რომ, წლის ბოლომდე ჩვენ ბუსტერის აუცილებლობა არ აქვს. Ჩვენთვის ახლა ყველა ვაქცინა საერთო მნიშვნელობის არის, ვინაიდან ჩვენ ძალიან გვჭირდება ჯერჯერობით ორჯერადი ვაქცინაციის მაღალი პროცენტის მიღწევა. Საქართველოში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა წინა კვირებთან შედარებით სტაბილურია. Ეპიდემიოლოგები სწავლის განახლებას მხოლოდ იმ სკოლებს ურჩევენ, სადაც მასწავლებლების მინიმუმ 80% აცრილი იქნება, რადგან შემდგომი გართულებები და ინფექციის კიდევ მეტად გავრცელება თავიდან ავერიდოთ. Სწავლის დაწყებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეკომენდაცია, რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, არის ის, რომ სწავლება დაიწყოს იმ სკოლებში, სადაც მასწავლებლების უმეტესობა იქნება აცრილი, მინიმუმ 80%. საერთო ჯამში კი შეფასება, რომ გავაკეთოთ, რომ არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ამ ეტაპზე ნამდვილად კარგია, თუმცა ეს არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოვდუნდეთ. ქვეყანაში შესაბამისი მდგომარეობის გაუმჯობესების გარეშე შეიძლება კვლავ ინსტანციურად მოხდეს სასწავლო პროცესის გაგრძელება, მანამ სანამ არ მიაღწევს ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობა გარკვეულ გაუმჯობესების მაჩვენებელს. Მისთვის რომ შემდგომი თავი გართულებები და თქვათ ინფექციის კიდევ უფრო გავრცელებისთვის ხელშეწყობა ავიცილოთ თავიდან. Საქართველოში ბავშვთა ინფიცირება COVID-19-ით ბოლო კვირებთან შედარებით შემცირებულია. ციციშვილის ბავშვთა ახალი კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაში 20 პაციენტია. Მათგან ერთის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა, თუმცა როგორც კლინიკის სამედიცინო დირექტორი ამბობს, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვი მართვით სუნთქვაზე იმყოფება, ვითარება მაინც სტაბილურია. ამტელ ჰოსპიტალში 40 ინფიცირებული ბავშვი მკურნალობს, მათგან რეანიმაციულ განყოფილებაშია 5. როგორც პედიატრი ამბობს, მათი მდგომარეობა მძიმე და საშუალო სიმძიმისაა.
Sevosva, șemțirebulia, sulta s-a odhozat cu tmeti pacienti, șoblebian, paușebianat, reanimația s-a odhozat cu pacienti, amatgan etiar, gansa cu trebulat zime, martuc sunt pazia, spabau șobi, reanimația s-a odhozat. Aseti simptomi s-ar arăta, spagam opilevaș, oliari pacienti, iar în subbuchi de sarcioli simptomi. Sovet pediatria și ormuțan de pacientia, reanimația și hut pacientia, umrale sobare și angva de muc de bule, zovet imit comare oba, met na zogisari simptomi, zogisari sarcioli simptomi. Cirita de ce vilia tscheleba, zoga de sarto si susti, adinamia, zilianoba, camusavali aris, ojahist eurebma unda da icoanes izolacist, esebida, auțileba unda avicrat. Biuros და მისი თანამშრომლების დისკრედიტაცია. Levan Samkharaulis სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიურო პარტია საქართველოსთვის ლიდერის განცხადებას ეხმაურება. Განცხადებაში ნათქვამია რომ გიორგი გახარია მათ ყოველგვარი მტკიცებულებისა და ფაქტობრივი მოცემულობის გარეშე დასდო ბრალი. Განცხადებაში ასევე ვკითხულობთ რომ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ფსიქოტროპული ნივთიერებებისა და ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების ფაქტის დადგენის მიზნით ნარკოლოგიური გამოკვლევა საერთაშორისო სტანდარტისა და კანონმდებლობით განსაზღვრული რეგულაციების შესაბამისად ტარდება. Ბიუროს ინფორმაციით გამოკვლევისას გამოიყენება ბიოლოგიური მასალა, რომლის მეშვეობითაც ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების ფაქტის დადგენა ყველაზე ინფორმაციული და უტყუარია, რაც შეეხება მისღერით ნარკოლოგიური კვლევის ჩატარებას. განცხადებაში ნათქვამია, რომ აღნიშნული მეთოდი მიჩნეულია ყველაზე ნაკლებად ინფორმაციულად. თმის გამოსაკვლევი ნიმუში შესაძლოა არ აღმოჩნდეს ნარკოტიკული საშუალება, თუმცა გამოსაკვლევი პირი იყოს მომხმარებელი. ცნობისთვის გიორგი გახარია თქვა, რომ ნარკო ტესტირებასთან დაკავშირებით სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ბიუროში მის წინააღმდეგ პროვოკაცია მზადდებოდა. გახარია ევროპაში ჩააბარებს თმის ანალიზს, რომელიც მისი თქმით ყველაზე უტყუარია. Gheorghe Gaharias განცხადებას მოჰყვა პოლიტიკური შეფასებებით, მართულ გუნდში ამბობენ, რომ ეს სამხარაულის ეროვნულ ბიუროზე თავდასხმაა. Ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ ასეთი რამ ნაციონალურ მოძრაობასაც კი არ მოსვლია აზრად. Გარემოში ჩვენ ძლიერი სამართლიანი აღნიშნო ღირსება. Ის თავდასხმა მაგალითად სამხარაულის ეროვნულ ბიუროზე, რომელიც აქამდე არ მოფიქრებია ნაციონალური მოძრაობის ლიდერებსაც კი. Სამხარაულის ეროვნულ ბიუროზე თავდასხმა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მას არ დაეჭირა რაღაც თავის მართლების პოზიცია. Საერთოდ არავინ ფიქრობდა არც კოკაინზე, საერთოდ არავინ ფიქრობდა არც მსგავს საკითხებზე და ჯანსაღი ცხოვრების წესზე დაწყებული კამპანია გადაიქცა ვიღაცების თავის მართლების კამპანიად. ეხლა სადღაც უცხოებში აპირებენ ბანკები ცირბილს, როგორც ის ამბობს. საქართველოში თუმე უხერხულია და უცხოეთში კარგია ბანკები ცირბილი, როდესაც ყველაზე ობიექტური ეროვნული ბიურო ექსპერტიზის ეროვნული ცენტრი არასდროს გამხდარა თავდასხმის ობიექტი, გახდა მხოლოდ მის მხრიდან. Ნებისმიერი საქმეში ჩახედული ადამიანისთვის ეს ცოტა ღიმილის მონგრელიც იქნება, ასეთი განცხადება. Როცა საუბარი ექსპერტიზაზია, იქ არავით არის შეთქმულების თეორიების შექმნის საფუძველი უბრალოდ არ არსებობს. Ეს მოტყუებაა უბრალოდ საზოგადოების. Ეს იმდენად არასერიოზული და სასოწარკვეთილი განცხადება, რომ ძალიან მეუხერხულება და მიჭირს სერიოზული კომენტარის გაკეთება, თუ მას ბანკები და ბოთლებით ევროპაში სირბილის სურვილი აქვს, შეუძლია ირბინოს. Politicuri შეფასებები მოჰყვა პარტია საქართველოსთვის ლიდერის კიდევ ერთ განცხადებას. Ამჯერად ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი გიორგი გახარიას მხრიდან ტელეკომპანია იმედის მიმართ გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა, რომელშიც გახარიამ იმედს ტელეკანალი უწოდა. Მართლა გუჩი განმარტავე, რომ სწორედ ტელეკომპანია იმედი იცავდა გახარიას იმ ამორალური კამპანიისგან, რომელსაც არაერთი მედია ეწეოდა მის წინააღმდეგ. Ასევე აღსანიშნავია, რომ გიორგი გახარია კახკალაძეს დებატებს სწორედ ტელეიმედში სთავაზობს. Am ხელშეკრულებას რო გავუქმებ. Ჩვენ დღეს ნახეთ თავდასხმა მაგალითად თქვენს არხზე. Იმედზე, რომელსაც ეს ადამიანი ტელეკანალს თუ იმედის კანალს თუ რაღაც მსგავს უწოდებს, მაშინ როდესაც ის არის პირველი კანალის მთავარი რესპონდენტი და ძალიან უხერხულია, როგორც მინიმუმ და რბილად რომ ვთქვათ, როდესაც იმედი მას პირადად, ხელისუფლება ზოგადად, მაგრამ მას იცავდა ამორალური კამპანიისგან და ეს ამორალური კამპანია სწორედ მომდინარეობდა იმ ტევე პირველისგან, ეგრეთ წოდებულისგან, პირველი კანალისგან, რომელიც ამ ამორალური კამპანიის სათავეში იდგა ერთ-ერთი და დღეს უკვე პირიქით ატრიალებს ამ ყველაფერს და დღეს ლაპარაკობს იმ არხის საწინააღმდეგოდ, რომელმაც
მისი სიმართლე თუ რამე ნაწილში მისი სიმართლე მდგომარეობდა, თავის დროზე მყარად დაიცოდა. ის დაიცვა საბოლოო ჯამში ამორალური კამპანიისგან სხვა ადამიანებთან ერთად. Morigi თავდასხმა ეკლესიასა და ხელისუფლებაზე, ასე აფასებს მართველი გუნდი ნაციონალური მოძრაობისა და ოპოზიციურად განწყობილი ტელეკომპანიების ქმედებებს. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ მცდელობის მიუხედავად ინფორმაციის ფაბრიკაციით და ცრუ ბრალდებებით სააკაშვილის პარტიამ ხელისუფლებისა და ეკლესიის დისკრედიტაცია ვერ აქამდე შეძლო და ეს არც მომავალში გამოვა. ცნობისთვის ინტერნეტ სივრცეში ფარული მიყურადების შესახებ მორიგი ინფორმაცია გავრცელდა, რომელშიც კონკრეტული ადამიანების პირადი ცხოვრების მონაცემები აღწერილი. განსაკუთრებული აქცენტია გაკეთებული მაღალი იერარქიის სასულიერო პირებზე. ნაციონალური მოძრაობის და მისი კუთვნილი ტელეკომპანიების მხრიდან ვიხილეთ მორიგი თავდასხმა სახელმწიფოსა და ეკლესიაზე. Vihilet სახელმწიფოსა და ეკლესიის დაპირისპირების კიდევ ერთი წარუმატებელი მცდელობაც. Ეს არის იმ ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაეკლესიო კამპანიის გაგრძელება, რომელსაც ეს რადიკალური პოლიტიკური ძალა ახორცელებს წლების განმავლობაში. Სააკაშვილი, ბოკერია, გვარამია, მელაძე და ჩვენი დროის სხვა ბოლშევიკები უკვე დიდი ხანია ცდილობენ ჩვენი ეროვნული იდენტობის საფუძვლების შერყევას. Თავს ეწყმიან სახელმწიფოსა და ეკლესიას, თუმცა მათი ყველა ეს მცდელობა წარუმატებლობისთვის არის განწირული. Ფარული თვალთვალი და მოსმენა, ადამიანების პირად ცხოვრებაში ჩარევა, ინფორმაციის ფაბრიკაცია და ცრუ ბრალდებების შეკერვა ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ხელისუფლებაში ყოფნის დროს, გაკეთებული ჩანაწერების ოპოზიციაში ყოფნის დროს გამოქვეყნება უკვე წლებია ამ პოლიტიკური ძალის ხელწერად იქცა. Თუმცა ამ მეთოდებით მათ ვერც სახელმწიფოს და ვერც ეკლესიის დისკრედიტაცია ვერ შეძლეს, ეს მათ არ გამოუვათ არც მომავალში. Ერთ-ერთი მთავარი სტრატეგიული მიმართულება ნაცმოძრაობის და მისი როპორების, მათ შორის მთავარი არხის, ტევე პირველი, სხვა ტელევიზიების, მთავარი მიმართულება, სტრატეგიული მიმართულება არის სახელმწიფო სტრუქტურების დისკრედიტაცია. Და არა მარტო სახელმწიფო სტრუქტურების დისკრედიტაცია, არამედ ბზარის გაჩენა საზოგადოებაში, მათ შორის რელიგიურ კონფესიებთან. Თვითმართველობის არჩევნებამდე 18 დღე რჩება, წინასაარჩევნო კამპანია კი უკვე აქტიურ ფაზაშია. Რუსულ პროპაგანდად აფასებს მართველი გუნდი მედიის ნაწილისა და ოპოზიციის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თითქოს ქართული ოცნების მერობის კანდიდატების სუსის აგენტები არიან. სახელისუფლებო პარტიაში ამბობენ, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის ხელწერაა, რომელიც არა არჩევნებისთვის, არამედ არჩევნების შემდეგ ქაოსისთვის ემზადება. Radicaluri opoziției, opoziția asta în Irdavir, ca au și în copii televiziebi, are ridebian, nebismierii, arastori, ara martebul informații, ca au celebă. Radicaluri opoziției, triste strigi, are som ramena ira, da, madame, ia nebis, discreditația, muahtinos, am un ceul distual și de sore de siho, ganmo pirobe belimisa, rați cuen vihilet, ertati opozițiuri, arhis, eterși, rodesați steluba iho, martueli partii, candidate bis discreditații. Საარჩევნო კამპანიას პრინციპში არ იყენებს ოპოზიცია და ჩვენ ვამბობთ, რომ ისინი პრაქტიკულად ემზადებიან არა 2, არამედ 3 ოქტომბრისთვის. Ჩვენ ვემზადებით 2 ოქტომბრისთვის, როდესაც ხელისუფლება ეკუთვნის ხალხს და ის გადაწყვეტს 2 ოქტომბერს, ვის ჩააბაროს ხელისუფლება ადგილობრივ დონეზე. წინასაარჩევნო კამპანია გახსნილია ქართული ოცნების მხრიდან, თუმცა პარალელურ რეჟიმში ვადენებთ თვალს, რომ ოპოზიციის კანდიდატები და თავად ოპოზიციური პარტიები ამ საარჩევნო კამპანიაში სტანდარტული ფორმით არ ერთვებიან. Ქართული ოცნების ფოთის მერობის კანდიდატი ბექა ვაჭარაძე, ერთიანი ოპოზიციური პარტიის მერობის კანდიდატის გიგი უგულავასა და ოპოზიციურად განწყობილი მედიის ცილის მწამებლურ განცხადებას გამოეხმაურა. თითქოს ვაჭარაძე პარლამენტის წევრ ირაკლი ხახუბიას უსმენდა და მასზე პერსონალურ ინფორმაციას აგროვებდა. კანდიდატის თქმით, ეს ბინძური წარსულის მეთოდები ერთხელ მოიცილეს ფოთელებმა და ასე იქნება მომავალშიც. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში კი ქართული ოცნების ფოთის მერობის კანდიდატი გუნდთან ერთად მოსახლეობასთან აქტიურ შეხვედრებს განაგრძობს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი რეპუტაცია, ჩემი ოჯახის რეპუტაცია, მაგრამ იდეს ცალსახად მინდა მაინც აღვნიშნო, რომ ამითი მე ვერ დამაზარებ პირიქით, ესე ვთქვათ, გამარჯვების სურვილს მატებენ, ამითი მოტივაციას მატებენ და კიდევ ერთხელ წუნდები, რომ ის ხედვა, რაც მაქვს მე ზოგადად ამ ქალაქის განვითარებასთან მიმართებაში, რომ ახალგაზრდული ქალაქი იყოს და ის ჩართულობა, მობილიზება ახალგაზრდების, მათი სწორი ხედვები, სუფთახელებით, ესე ვთქვათ, არის ერთადერთი, რამაცაც შეუძლია ეს ქალაქი განავითაროს.
ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10-ზე დაბრუნდება.